საერთაშორისო გამჭვირვალობამ დღეს კორუფციის აღქმის ინდექსის 2020 წლის კვლევა გამოაქვეყნა, რომელიც 180 ქვეყანას მოიცავს. საქართველოს 56 ქულა აქვს და 45 ადგილს იყოფს პოლონეთთან და სენტ-ლუსიასთან. ქვეყანას იგივე მაჩვენებელი ჰქონდა 2019 წლის კვლევაშიც. რეიტინგში 100 ქულა კორუფციის აღქმის ყველაზე დაბალ, ხოლო 0 ქულა ყველაზე მაღალ დონეს აღნიშნავს. კორუფციის აღქმის ინდექსში საქართველოს საშუალო შედეგი აქვს. როგორც კვლევაში არ ნათქვამი, ქვეყანამ გარკვეული პროგრესი მიაღწია კორუფციასთან ბრძოლის. Კერძოდ, წვრილმანი კორუფციის შემცირების მხრივ, მაგრამ გადაუჭრელი რჩება მაღალი დონის კორუფციასთან დაკავშირებული პრობლემები. Maximalul ქულა, ყველაზე კარგი ქულა ამ კვლევაში არის 100 და საქართველოს ამჟამად ისევე როგორც გასულ წელს, წელსაც აქვს 56 ქულა. Ну, მე როგორც მიხვდებით, 100 ქულიდან 56 არის საშუალო, ანუ არც ძალიან ცუდი და არც ძალიან კარგი. Რაც მიუთითებს იმაზე, რომ ერთის მხრივ გვაქვს გარკვეული მიღწევები კორუფციასთან ბრძოლის მხრივ, კერძოდ მაგალითად წვრილმანი კორუფციის აღმოფხვრის თვალსაზრისით, მაგრამ მეორეს მხრივ ის, რომ 100-დან 56 ქულა გვაქვს მხოლოდ, ცხადია მიუთითებს, რომ ბევრია კიდევ გასაკეთებელი და ბევრი პრობლემაა გადასაჭრელი. მთავარი პრობლემა, მთავარი გამოწვევა ამ ეტაპზე საქართველოსთვის ეს არის მაღალი დონის კორუფცია. Ანუ თუ კი თანხდებით იმაზე, რომ წვრილმანი კორუფცია, როგორიც არის მაგალითად თქვათ პოლიციის მიერ ქთამისაღება, თქვათ რაღაცა საჯარო სერვისების სფეროში წვრილმანი მექთამეობა, რაც პრობლემა იყო 20 წლის წინ, დღეს აღარ არის საქართველოში სერიოზული პრობლემა, მაგრამ მეორეს მხრივ არის კორუფციის უფრო რთული ფორმები, როგორც შეიძლება იყოს კორუფცია სახელმწიფო შეწყვეტებში, კორუფცია პოლიტიკური პარტიების დაფინანსების დროს მაგალითად, თანამდებობის პირების უკანონო მონაწილეობა ბიზნესში და უკანონო გამდიდრება. Ასეთი ტიპის კორუფციის ფაქტებზე ქმედითი რეაგირება საქართველოში არ ხდება.